დღევანდელ ვიდეოში თქვენ ნახავთ სანდროს უკეთია სათვალე, მე მაქვს რეაქცია სანდროს ანალიტიკის უნარზე. ხო მაგარი. სანდრო ამბობს სიტყვა სავარცხელს. სავარცხელი. სალამი. მოკლედ დღეს ჩვენ გვაქვს Hyundai Tucsonis განხილვა. მაგრამ ყველაფერი ასე არ დაწყებულა. Ქონდა ორი არჩევანი, უნდა გავუკეთებინა Porsche 911-ის განხილვა 2004 წლიანის, თან ერთ-ერთი უიშვიათესი ვერსიის, რომელიც იმაზე მეტად სპორტულია ვიდრე ჩვეულებრივი Porsche და მეორე ვარიანტი ქონდა Tucsonis განხილვა. დავფიქრდით მე და სანდრიკა, დავფიქრდით, რომ რომელი უფრო საინტერესო იქნებოდა მომხმარებლისთვის და გადავწყვიტეთ, რომ თქვენ უფრო გაინტერესებთ 2008 წლიანი მექანიკა Tucsoni, ვიდრე 2020 წლიანი 911 უიშვიათესი Porsche. რა თქმა უნდა, ანუ ეს განხილვა გაცილებით უფრო სახალისოა, Tucsonია ბოლო, უფრო მხიარული მანქანა ვიდრე Porsche. რა თქმა უნდა, უფრო მეც სიამოვნებას განიჭებს ტარებაში. და თან 2-დან 0-ია. თან 2-დან 0-ია, კი. აქვე მინდა ერთი რაღაცით დავიწყო. შეიძლება იფიქროთ, რომ ახლა ჩვენ უაზროდ გადავწყვიტეთ Tucsoni და ტყუილად მივანიჭეთ უპირატესობა Porsche-სთან შედარებით. მაგრამ სანდროს არ უხუმრია, როდესაც თქვა, რომ ეს უფრო მხიარული მანქანაა. წარმოიდგინეთ, ეს ავტომობილი არის თავგადასავალი, რომელიც შეგიძლიათ რომ ვიყიდოთ. კი, ჩვეულებრივი თავგადასავალია, იმიტომ რომ ახლა მივდივართ ბაკურიანში, სანდროს მივყვები მე. სანდრო ძალიან თხოვა, რომ წამომყევიო, მარტო არ გამიშთხოვო. მეც უარი ვერ უთხარი და წავყევი. მარტო ვეღარ გავუშვი და სინამდვილეში როგორ იყო? ანუ მე დაურეგე ნიკას და უთხრა, რომ რა შვებიო, გადავიღოთ მანქანა და მეთქი ვერამეთქი ბაკურიაში მივდივარ და თუ გინდა გამომყევი თქო და აი ძალიან დიდი იმედი რო გაქვს, რომ ისე რო ეუნები ერთხელ იმერულად რა, რომ აი თუ გინდა წამომყევი და რო არას გეტყვის და აუ კი ბიჭო ძალიან მაგარი იქნება წამოვ და წავიდეთ ერთად და მე და შენ გავერთობი და რაღაც და აი ესე აღმოჩნდა ჩემს მანქანაში ნიკა ჩემს თანამგზავრად. კარგი, ვის დაუჯერებთ მე თუ ამას უკვე თქვენი გადასაწყვეტია და დარწმუნებული ვარო მე. მაგრამ მოდი ახლა ამ მანქანაზე ვთქვათ რამდენიმე რა. დავიწყოთ იმით, რომ ეს არის ჩვეულებრივი თავგადასავალი, რომელიც შეგიძლია იყიდო და რატომ? ეხლა მივდივართ ბაკურიანში და არ გვაქვს იმედი, რომ ჩავართ. კი, შეიძლება ბევრი რამე გავუხსნეს. ოღონდ აქ მინდა ვთქვა ერთი რამ ძალიან მნიშვნელოვანი რა, რომ როცა ყიდულობთ Hyundai-ს ან Kia-ს, პრინციპში ერთი და იგივეა. მას მოყვება 3-5 წლიანი გარანტია. სანამ მანქანას აქვს გარანტია, მერწმუნეთ, ანუ ეს მანქანა ყავს ცენტრიდან. და სულ იყო ერთხელში, ერთ-რა ორ ხელში, მაგრამ რა მნიშვნელობა. სანამ ამ მანქანას ჰქონდა გარანტია, არაფერი არ გაფუჭებია, ანუ ცვლიდით ზეთს, ხუნდებს და ნუ რა ვიცი, რაც გამოსასვლელია მანქანაში პროფილაქტიკური მიზნით. მაგრამ როგორც კი ამ მანქანას გავუვიდა ვადა, გეგონება აი დაპროგრამება, ანუ ჩიპი უდევს მე მგონია ესეთ მანქანებს, კომპიუტერი აქვს და წერია, ვადა გაუვა და იწყებს გაფუჭებას. რა მაინტერესებს იცი სანდრი? ახალი მანქანის საკითხად რომ მიდიოდით და Hyundai იყიდეთ, რაზე ფიქრობთ? არა, ანუ ეს მანქანა იყიდეს შეფასებით შესაბამისად, ანუ არ ფიქრობდით იმაზე, რომ ყოფილიყო IAP, ყოფილიყო საბუთით და ყოფილიყო რა ვიცი. მისმინე, IAP და საბუთით მოდის ასევე Toyota Corolla. არა, GP უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ბაკურიანზეა ლაპარაკი. ბაკურიანზეა ლაპარაკი? მაშინ ხო, მაგრამ დავიჯერო შედარებით ლამაზი ინტერიერით რამე არ არსებობდა? ვიცი რა არის, ხო ინტერიერი მოდი პირდაპირ თქვათ, არ არის აი რასი სიტყვიან ყველაზე ლამაზი და დახვეწილი, მაგრამ და ძალიან კაი აი აქაც რო ეს მოსინჯოთ. ნახე რა გასასიამოვნო ღილაკები აქვს ძალიან ბევრი და გადასარევი, კი. ბაზარი არაა და დისკის მაგნიტოფონი, დისკის ხო რა თავი კასეტნიკიც აქვს რა, ანუ მე ვარ კასეტების ძალიან მაგარი მოყვარული. და კასეტა რო აქ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შენ ხარ ადამიანი, ვინც თulis რომ სოფლიო შეცდა, როდესაც კასეტებიდან დისკებზე გადავედით. ძალიან საინტერესო მომენტი არის ის, რომ როდესაც სანდრომ თხოვა ძალიან გამოვყოლოდი ბაკურიანში და ტელეფონზე იყო ჩამოკიდებული 1-20 წვი და მეხვეწებოდა. მე შევთავაზე, რომ წამოსულიყავი ჩემი Mercedes-ით. კომფორტულად მაინც ვიგზავნებდით. ამაზე ბევრად კომფორტულია ჩემი მანქანა. კი, მაგრამ ყველას ტაქსი მეგონებოდეთ. აი ხა რო დგანა რა ტასაზე ხალხი ვინც პაპუტკას ელოდება, ჩვენ ისე დაგვიქნებდეთ ხელს, რომ აი რატო არ გააჩერდა და რომ გაჩაუვლიდით შეგვაგინებთ. ამაზე როგორც ვიცი წინა გზავრობისას ჰქონდათ კარგი თავგადასავალი, ხო? ამაზე? ხო. კი. გიმუხლთად. კი.
როგორც ანუ რა დაემართა? აი რაც კი მოგიხევეს, ცეპლენია ჩაუვარდა და რაღაცები მოუვარდა. და ეხლა შეიძლება ანუ ცეპლენია ჩაუვარდეს ამას? და ამით წავმიყვანე? კი. და რა მოხდა ცეპლენია ჩაუვარდა 300. არაფერი შენ ვერ მოვაწვევი. იმიტომ რომ ვერ მოვაწვევი და მომიწევს მე ვათრიო. რა თქმა უნდა, ალბათ ყველა იყავი ორანგუტანგის ვიცი? ერთი კიდე რაც მინდა ვთქვა ამ მანქანაზე, ცუდი, ანუ ბევრი ცუდის თქვა შეიძლება, მაგრამ ერთი ცუდი რაც არის 120-ზე რო ავდივარ. ეხა კი არ დავდივარ 120-ით მე დავდივარ 100-ით, როგორც კანონი და წესია, მაგრამ ისევ ამ 120 რო გადაცდებით, ეგრეთ წოდებული აბაროტები ადის სადაც 4000-ა. ხო. ამიტომ ხმა აქვს ისეთი, რომ გეგონება გასკდება მათი. არა და მეხუთე სიჩქარეშია და მეხუთე სიჩქარე ტოპ გიერია ამ მანქანაში. მეტი სიჩქარე არა აქვს. და არც ტოპ გიერი არ გვიხდის ფულს? კი, არ მიხდის დავდილარ. არა, ახალი ტოპ გიერი სხვადასხვა ჩვენთან შედარებით მართლაც ამბაზი. მეგონი იმას არავინ არ უყურებს. ბაზარი არა, შეგებით მას მაინც არ ვიღებთ არც ერთი რა. და ბლანჟეს არ ვადარებ. და ბლანჟეს არ ვადარებთ კიდე. და ხო, გადაცემაში წამყვანი რო დავიმატე, ესე არ შემოსულა რაღაც დებილი პირარასტებით ხელი არა უწევია და არ მოურტყია, ხო? არა, ეგ შენ გახარ ეგ. სალამ შენის მეხი. სალამ მე ვიყავ, ხო? წადი შენ. მე მინდა აქვენ და დავფიქრე ერთ რაღაცაზე კიდე რა. ყოველთვის ვფიქრობ ხოლმე ამას. მანქანას რო ყიდულობ, ძალიან მნიშვნელოვანია თუ რას ლაპარაკობს ეს მანქანა შენზე. ეს მანქანა შენზე მაგას ტრადიციულად. შენ ეს მანქანა შენზე რას ლაპარაკობს? რას ამბობს შენზე? ჩემი აზრით ეს მანქანა შენზე ამბობს რომ ხარ ადამიანი, რომელსაც ისეთი ცხოვრება არ გამოუვიდა, როგორიც უნდოდა და გადაწყვიტა რომ ახალი მანქანა მაინც მეყოლებაო და ესე ვიდა. არა და ამ ფასად ძალიან კარგად შეგიძლიათ თქვენ გეყიდათ ML-ი თუნდაც, რომელიც შეიძლება 100 კილოგრამიან ქალთან სექსს გავს, როგორც უკვე ბევრჯერ აღვნიშნე, მაგრამ არ გაგიფუჭდება მაინც, სექსი მაინც გექნება რა და ხელწყვიტობას არ მიყობ ხელს. ისი რა, ის ML-ი რაც მოგვივიდოდა ამ ფასად გაფუჭდებოდა. არ გაფუჭდება. ძალიან ხშირად გაფუჭდებოდა, იმიტომ რომ ეგეთი ML-ის რევიუ მე მინდა ძალიან გავაკეთო რა. და სულთა პრაქტიკული რჩევაა რომ ეგეთი ML-ი ძალიან ხშირად ფუჭდება Mercedes-თან შედარებით. ძალიან ხშირად. რომელი მატორი უფუჭდება ხშირად და ძველ ML-ზე რომელიც აი ამ ფასად მოგვივიდა. ხო? კი. რა ვიცი. მეკას ყავდა ჩემს მაგას. მაგალითად მე მყავს ერთი ძმაკაცი რა, რომელიც არის 2 მეტრა და რაღაც სიმაღლეში. კალათბურთელია როგორც მიხვდება, მაგ ხელაკაც სხვაში რაში უნდა გამოიყენო. და მაგას ყავდა ML-ი. რომელმაც ანუ მაგ ML-მა გამაგებინა თუ რამდენად კარგი და ცუდი მანქანაა ML-ი და მინდა აღვნიშნო რომ ის მანქანა არ ფუჭდებოდა საერთოდ. შეიძლება სულ ძველზე ამბობ, აი ფარები ეს ლამპუჩკებიც რო არა აქ ფარზე. არა, პერეხაძიაში რო ეძახიან მაგას ვამბობ. პერეხაძიაში და სხვათა შორის მეც ვიცი რომ პერეხაძიაში ფუჭდება რა. ეგ მანქანა არ ფუჭდებოდა. ეგ შეიძლება თუ არ ჩავთვლით იმას რომ ხო ფუჭდებოდა. თუ არ ჩავთვლით იმას რომ ჰიდრაულიკის ნასოსის ყოველთვის უშვებდა, გაზზე ყოველთვის პრობლემა ჰქონდა, პერებოით დადიოდა და ყველა ამორტიზატორი ყოველთვის გასხმული ჰქონდა, მანქანა არ ფუჭდებოდა. ხო, არა და თან ყავს თავი ის არ ანუ გაზი რომ მოყვება მაგ ანუ საქართველოში თუ ML-ს ყიდულობ დეფოლტად გაზის ბალონჩი კი მოყვება. რა რომელი გენიოსი ჩაასხავს მაგ მანქანაში იმდენ ბენზინს რამდენსაც წვავს. ბიჭო, რა მინდა იცი გითხრა? ეხლა მინდა ძალიან არა და ამის მერე შეიძლება კითხვა გამიჩნდა. ხო, ერთი კითხვა გამიჩნდა, ეხლა მე. ამ მანქანაში რა გადაიხადეთ? 2008-ში იყიდით, ხო? კი. რა გადაიხადეთ? რავი, ალბათ რაც 20000. 20000. აი მე ვისწავლე ეს. 20000-ად რამდენი კარგი მანქანის ყიდვა შეიძლება? ბიჭო, არ მოდის ის მაი ავტოზე დაგდებული ვიღაცის ძველი ამერიკიდან ჩამოტანილი ჩამპალი ჩანაძირავი მანქანები 20000-ად საბუთით, ვა. ბიჭო დაწერდი საბუთს ჩვეულებრივად ფიზიკური პირიდან შესყიდვას გააკეთე. და უნდა ყოფილიყო გარანტია. რატო? იმიტომ რომ ვერ გარანტია მოგემსახურებოდა. რა ხომ მოგემსახურება, ეხლა ხო იზარალე ზატო. არ მიზარალე, ეხლა აღარ არის შეფესები. ჩამოწერა იმ. ჩამოწერდა აბა აღარ გისამახაის მიხედვა და ამ მანქანაში რომ მიდიხარ და თავ კონდიციონერის როცა გახურდება, მაინც იმ ტემპერატურას უშვებს, რაც ნაჩვენებია თერმომეტრზე გათიშვამდე. რო გამოთა? ანუ თქვათ არის 25 ხო ეხა გრადუსი, გამოვხდი ხო? მაინც საიდანღაც უბერავს ამ 25 გრადუსს და გათბობს. რო ჩართო ცივი და გამორთო, მაინც უბერავს იმ ცივ აერს და გაციებს. ანუ ელექტრონული პრობლემაც აქვს. ანუ პრობლემა კი არა, ეს ჩემი აზრით ძალიან მაგარი მოდიფიკაცია. გამორთულზეც გათბობს, ანუ შენ გაქვს გამორთული ზოგავ ამათ.
საწვავს, მაგრამ ის მაინც გათბობს. ისე თითქოს რომ ჩართულია. ხო მაგარი. და თქვენ კიდე რა გენაულებათ, ორი წუთი მოусმენთ და ეგ არის ამასთან მე საქმეს ვაკეთებ შეიძლება. უი და ერთი რაღაც მინდოდა კიდე მეთქვა რა ნიკოш იქ უკან დევს რუგზაკი და გადავაწოდეთ ხო რა რომელი საჩუქარი წამოვიდე რუგზაკი ერთია მან დანარჩენი ორი კომპიუტერი ჩანდა კრეტინი ვირაჯო გუშინ ალაგებდა ჩემი ცოლი საფს და აღმოჩინა თავისი ბებიის დატოვებული აი ესეთი აი რაღაც სავარცხელი თან ნახეთ რა მაგარი სავარცხელია იმის ის აქვს რა ბებია შეისწრებია? არა, ჩემი ცოლის ბებიის, მაგრამ რა ვისწრები აქვს, რა მნიშვნელობა აქვს, ანუ ძალიან მაგარი სავარცხელია. ჯერ ნახევრად რეკადი, ანუ შენთმებს გადავარცხეს, ისე რომ არ გადაწყდება და ჯორის თუ რაღაცის ბეწვითა, ანუ დაგივარცხნის თვას. აი ეს ვიდეო და მეჩვენა შენთმებს. მადლობა დიდი. ამ სავარცხელს რასაც უზავ, როდესაც ჩაწერას გამორთავებად ყველა ხმებით. აი ვაწე თვას ალბათ. აი აქ ჩავდებ. კი, აუცილებლად მას. კი. მოკლედ ესე იგი, ჩვენ ვართ ახლა სერპანტინებზე უკვე. სერპანტინზე არა, სერპანტინზე ვართ. ხო, მოკლედ მივდივართ ბაკურიანში მოვედით თითქმის და სანდრო მითხრა რომ აი დაჯექიო ჩემს მანქანაზეო. მინდა განახო რას გულისხმობდი, როდესაც ვამბობდი რომ მანქანას ცურავსო მოსახოვშიო რა და დავჯექი და ანუ მანქანა არის როგორც ყველა ჯიპი თურმე რა. ანუ ჯიპს ხომ აქვს, რასაც ეძახიან ეს understanding, ანუ მოხვევის კუთხე რო არ ყოფნის. და გამომდინარე იქიდან რომ სიმძიმის ცენტრი ბევრად მაღლა სედანზე ცურავს, ყველა ჯიპი ცურავს, საერთოდ ყველა ჯიპი ცურავს. ხო და სანდროსაც უკვირს, იმიტომ რომ ქაჯი არის ჩვეულებრივი, არ ისმის საერთოდ არაფერი ავტომობილებში და აქ არის ახლობლობით მოხვედრილი. მოდი თემას გადავიდან. აქ მინდა ვთქვა რომ ვინც მოხდებით ბაკურიანის სერპანტინზე, აუცილებლად გააჩერეთ გადასახვევ და არ ვიციოთ რომელი გადასახვევია ზუსტად. საიდანაც კარგად მოჩანს ხეობა და დაბლა დაინახავთ მას რა ქვია ხიდს. ეს ხიდი ააშენა თვით ეიფელმა. იმ დიახ იმ ეიფელმა რომელმაც ააშენა პარიზში აშენებულია ეს ხიდი. რომანოვებმა ჩამოიყვანეს და ააშენებინეს მას ხიდი. აუ მართლა? აი როგორი შემეცნებითი შეიძლება იყოს ჩვენი გადაცემა. სანდრომ გახადა ჩვენი გადაცემა შემეცნებითი. დიახ. კაი. კაი, მოდი ახლა რა თემის გადატანის სპეციალისტი ხარ სანდრო შენ და მანქანას დაუბრუნდეთ. ამ მანქანაზე კიდე რა შემიძლია ის თქვა, როგორც ანუ მას შემდეგ რაც უკვე მის საჭეს მიუჯექი არის ის რომ ბევრად უკეთესად იმართება ვიდრე ემელი. მე რას ვამბობდიო? შენ ამბობდი რომ ბევრად უკეთესი მანქანაა ვიდრე ემელი. კი. მე ვამბობ რომ ბევრად უკეთესად იმართება ვიდრე ემელი. ანუ მე უფრო სწორი ვარ ხვდები? სწორი კი. აი მართალიც რო იყო გაიქნებოდა. მე უფრო მართალი ვარ შედარებით. ანუ იმის თქვა მინდა რომ მანქანა არის მსუბუქი ძალიან და აქედან გამომდინარე მართო არც ისე დამღლელია, მოვდივარ სერპანტინებზე მოვდივარ, ჯიპის სერპანტინზე ძალიან ცუდი ტიპი არის ზოგადად, მაგრამ ნუ ეს არც ისე. ამის ერთი დიდი მინუსი სამაგიეროდ ისაა რომ აი აღმართზე რო გინდა აჩქარდე, აი ბოლომდეც რო ჩააჭერ პედალს მაინც არ ჩქარდე, დააჭირე პედალს ბოლომდე. მაგრამ ერთი რაღაც მინდა აღვნიშნოთ ხალხო რა რომ აი ტიპის მენტალიტეტი ვაფშე აი სად არის რა რომ ვიდეოს ვიწერთ და სათვალიძის შავი რეიბანის სათვალით. ბიჭო, მზე მირტყავს მენტალიტეტი შენზე არის რო იძახდი რომ დის პატრონი ვარო ბიჭო, შევის მენტალიტეტზე ლაპარაკობ საერთოდ შენ მე-18 საუკუნის დასაწყისებში არ ქონდათ ხალხს ეგეთი მენტალიტეტი როგორც შენგან. დასაწყისებში. დასაწყისში, ბოდიში. ბიჭო და სად არის გადასახვევი რომანოვების ხის რო გადავხედოთ? ბიჭო, მე მგონი გამოვსდით. და შენ რადგინდა რომ ჯესტი რომანოვის არა ეიფელის რომანოვება ჩამოიყვანა და შენ რადგინდა საერთოდ? რავი შევხედავ მეწოდინება. და მეწოდინება რა ეს ვინმესთან ერთად რომ წამოვალ ესე გავაჩერებინებ, გააჩერე უნდა გადავახედებ და ესე ვეთქვი რომ აი ეს არის რომანოვების მიერ ჩამოყვანილი ეიფელის აგებული ხიდი თქო. და კაი ტიპი გამოჩნდება. კი ბატონო, როგორც მე გამოჩნდი კაი ტიპი. ხო, ეხლა. აი იმას ვიზა, გავიგებ უკანა გზაზე და გავაჩი როცა. აჰა, კარგი. ჩვენ ამდენი ხანი დავრჩა კიდე ეს. ერთი ალბათ 10 წუთი. მართლა 10 წუთი უკვე ადგილზე ვართ. ხედავ? ანუ 10 წუთში ჩემი მართვის სიამოვნება დასრულდება. მანამდე კიდე რაც მინდა ვთქვა რომ ერთი რაღაცა რითიც ეს მანქანა აჯობებს ყველა კუპე თუ სედანს, რომელიც არის ტიპტრონიკი არის რომ არის მექანიკა. და ამ მანქანასთან თავს ბევრად უფრო კაცურად იგრძნობთ ვიდრე ტიპტრონიკ და ავტომატიკა BMW-სთან თუნდაც მე-5 სერიის.
მესამე სერიაზე უფრო კაცურად ვერ იგზნობ, მესამე სერია ჩისტა კაცური მანქანაა. მეხუთე სერიის BMW-ზე კაცურად იგზნობ და როდესაც მექანიკის გადაცემა და კოლოფიში რჩება თქოში, ასწორებს მაგარი. ჩვენ ვიდეოებს ის ნიკა და ეს მომენტი თუ არ ამოჭრა, იმედი ამოჭრეს, მაგრამ თუ არ ამოჭრა, იცოდეთ რომ ანუ ესეთ დებილობის ამ galaktikაში, რომელშიც ალბათ კიდე რამდენიმე პლანეტაა, სადაც ცხოვრობენ, მარტო ნიკა ამბობს დარწმუნებული. აი დარწმუნებული. ეხლა შენ ამით გააკეთე ისე რომ ეს მომენტი აღარ ამოჭრა, ხო? ხო, არ ვიცი, რა იმედია მაინც რომ ამოჭრა. კაი, მე მგონი სულ ეგ იყო, ხო? მე მგონი სულ ეს იყო, ეს იყო 2008 წლის ტუქსონის არც ისე საინტერესო გარჩევა. სანდროს შემეცნებითი მომენტებით და ახალი გამოცდილებით, რომელიც გვეუბნება, რომ ტუქსონი თურმე არც ისე ცუდად სამართავი მანქანა. აჰა, აი. კიდე უფრო სოფელი ნოკნა.